Კეთქვით რომ ჩვენ მომზადებული ვიყავით ჩეულებრივად კომისიის თანამ დადაწერილი ყურსაცი შევიკრიბეთ ჩეულებრივად ჯგუფი რომელიც ყავთ კომისიის წევრები ამოთახეს და გავედით კომისიის თავმჯდომარეს ოთახში კაბინეტში როგორც წესი და რიგია და იქ რომ შევაყეთ კარები და უკვე ყურსაცი ზუსტად რომ უნდა დაწყილიყო კომისიის თომა ასე გაგვიცხადა რომ კომისიის თომა არის გადადებული 6 საათისთვის. მოვიგითხეთ თავისთავად რატომ გადაიტო, ფაქტიურად ჯერჯერობით ამ დროისთვის არ ვიცით რატომ გადაიტოთ საკითხი. ეს არ არის სამართლიანი, იმიტომ რომ თუ აპირებდნენ სხდომის გადადებას, უნდა გავეფრთხილებინეთ და ცოტა წინასწარ ეთქვათ ჩვენთვის, რომ ან რა იყო მიზეზი, ან თან ამდენი დროით, 4 საათით, ეხლა ხალხი გარეთ ამ სიცხეში ფეხზე დგას და ზოგი შეიძლება გულშეწუხებულიც არის და იგი ესე არ ფიქრობენ ადამიანებზე. სწორედ უნდა მოუთხოვოთ ეხლა ნამდვილად მიზეზი, საფუძველი რა იყო აი ამდენი ხნით სხდომის გადადების. ხოლო ამ შემთხვევაში რაც აქ ახლა ხდება, რამდენადაც ჩემთვის ცნობილია, სამხედრო ნაწილი არის გახსნილი თერჯოლის რაიონში, რომელიც არ ყოფილა, მე არ მახსოვს რომ სამხედრო ნაწილი მითუმეტეს რამდენიმე ასეული ადამიანი შემადგენლობის სამხედრო ნაწილი არ მახსოვს რომ თერჯოლის რაიონში ყოფილიყოს. მე მგონი არ ვწდები და თუკი სამართალი კანონი გადაწყვეტს რომ არ იყო და არ ქონდათ უფლება მათ ეს მე კი არ გადავწყვეტ, არამედ თუ კანონია სამართალი გადაწყვეტს კიდევ ვიმორებ რომ არ ქონათ უფლება რომ ხმა მიეცათ მაჟორიტარისთვის, მაშინ მე ვარ კანონიერების მოხრე და სამართლის მოხრე. ესე იგი ვარ მოხრე იმისა, რომ გაუქმდეს ეს სამხედრო რა ქვია უბანი. 6 საათი არის კომისიის თომა დანიშნული, სადაც უნდა გადაწდეს ერთ-ერთი უბნის, 21 უბნის დაუფლების საკითხი. რა თქმა უნდა, ახლა ჩვენ როგორც ყოველთვის მოვიაზრებით ქრისტიან-დემოკრატიული და ქართული ოცნება ოპოზიციურად და ლეიბორისტული პარტია, მე რამდენადაც ვიცი, ალბათ მოგეცნობ. თავმჯდომარე, ოლქის თავმჯდომარე მიძახის, შევდივარ და მეუბნება რომ გურამი თქვენ უკვე დღეიდან ამ წუთიდან აღარ ახალ კომისიის წევრი. ჩამოვიდა წერილი, სადაც მითითებული არის, აგერ არის ყველაფერი შეიძლება გადაიღოთ. მითითებული არის ამ კრიტიკულ წუთში და ამ წუთის მდგომარეობით ჩემთვის ვიღაც პოლიკარპე გარჭავა ქალაქ ქუთაისში მაცხოვრებელი დანიშნეს კომისიის წევრად. შემაგებრა კი ბატონო, მე ერთი მე რა ვიცი, აბა წერია ჩეულებრივ გამიწვია პოლიტიკური ორგანიზაცია, არაფერი მიზეზი ზეწოლი და გამოდინარე, რა თქმა უნდა, 18 არაფერი აქ ეს ზეწოლა არის ნაციონალური მოძრაობის, ალბათ ასე რომ ვთქვა, თავკაცები ვისაც ეს ეკუთვნის ისინი გაიგებენ, რა თქმა უნდა, იმათი გადაწყვეტილები და გამომდინარე ხდება ეს ყველაფერი. ეს უძებელი და ხელი გააჩერე. მოვიდა განკარგულება. გაჭავაცები. აი თითქე გააჭავა. ბატონო პოლი დაკეთე. თქვენი ერთი გაჭავა. გაჭავი. საბუთი გაჭავი. მე გავაჭავა. Thank you.
ეს კომისია ჩადის უკანონობას, მაგრამ ეხლა ჩვენ პირველებმა დავისეთ კანონი, დაიწიეთ უკან. შევქნათ აქ სიცარიელე ისეთი, რომ შეიძლებოდეს ნორმალური ფუნქციონირება და მუშაობა. ვინდა აი ეს პიროვნება შეჭვალა, აი ვიტრე სახელი დაგვარი. შემოგვიგდეს, შემოგვიგდეს. დაიმალა, ეხლა ჩაგედინია ოთახში. ხარჭავა 1975 წელს, ცხოვრები ქალაქ ქუთაისის წმინდა სამების შესახვევ ნომერი 59. ვენ ახლა ისი რა კომი არ ქონდა სტომას, სტომას არ აქვს ძალა, იმიტომ რომ არ არის ფორუმი. ამ პიროვნებას არ ქონდა უფლება დასწრებოდა სტომას. არავითარ შემთხვევაში ეს ითვლება მაგათი გადაწყვეტილება ითვლება ბათლად, იმიტომ რომ მაგენი არ იქნებოდნენ, შვიდნი იქნებოდნენ ერთი და არა უფლება. ჩვენ არ ვიცით ის არის თუ არა კომისიის წევრი, მაგრამ უნდა წარმოედგინა ეს საბუთი.